გემო ხარისხი და თანამედროვე გარემო. ქუთაისში გუხაიძის 20 ნომერში კვების ობიექტი ოქროს ხელი 2025-ის ახალი ფილიალი გაიხსნა, რომელიც მომხმარებლებს თანამედროვე სტანდარტებზე დაფუძნებულ სერვისსა და მრავალფეროვან კულინარიულ გამოცდილებას სთავაზობს, რომელიც გათვლილია როგორც ყოველდღიურ სტუმრობაზე, ისე განსაკუთრებულ დღეებზე. მენიუში წარმოდგენილია უგემრიელესი კერძები, ტრადიციული და თანამედროვე გემოების შერწყმით, რაც ოქროს ხელი 2025-ს ბაზარზე გამორჩეულ ადგილს ანიჭებს. დღეს გაიხსნა ქალაქ ქუთაისში ბუხაიძის 20A კიდევ ერთი ლამაზი ფილიალი, ოქროს ხელი 2025. ჩვენ ვთავაზობთ მომხმარებელს ძალიან გემრიელ კერძებს. ამასთან ერთად გვაქვს საუკეთესო ფურშეტები, გვაქვს კანჭის მენიუ, რომელსაც უკვე იცნობს მთელი ქალაქი და განსხვავებული გემოებს ვთავაზობთ, რაც მთავარია და ხიმილით მომსახურებას, ერთგულებას, სიყვარულს და სიხარულს. ჩვენ არა ვართ ახლები, უკვე ეს არის ჩვენი მეხუთე ფილიალი. პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ უფალს მადლობა, რომ ამდენი შემაძლევინა და ქუთაისს თავი შევაყვარეთ ჩემი გემრიელი ნამზადით. და უფალს კიდევ მადლობა იმისათვის, რომ ვინც მყავს თანამშრომლები, ყველას თითქმის ოქროს ხელი აქვს. აი ვიზიდა ოქროს ხალხს და მიხარია ეს. ოქროს ხელი 2025 მომხმარებლის ნდობას ხარისხითა და გამორჩეული გემოებით იმსახურებს. ახალი ფილიალი კი ამ გამოცდილებას კიდევ უფრო ავითარებს. სანდო პროდუქტი, კომფორტული გარემო და დეტალებზე გათვლილი სერვისი ქმნის სივრცეს, სადაც თითოეული სტუმარი განსაკუთრებულად გრძნობს თავს. დღეს გაიხსნა ოქროს ხელი 2025-ის მეორე ფილიალი ბუხაიძის 20-ში. გეპატიჟებით ყველა მსურველს, მობრძანდით დააგემოვნეთ ჩვენი კერძები, ჩვენი უგემრიელესი შაურმა, ჩვენ მუშაობთ მხოლოდ და მხოლოდ ხარეცხე და ხარეცხე ჩვენთვის ნომერი პირველი. დღეს კიდევ ერთი ფილიალი გაიხსნა, ოქროს ხელი 2025. მე ვარ ამ გუნდში და ძალიან მიხარია, ჩვენ მუშაობთ სანდო და სუფთა პროდუქციაზე და ჩვენ გუნდს უსურვებ წარმატებას. ოქროს ხელი 2025-ის მთავარი ღირებულება ხარისხია, როგორც პროდუქტის, ისე მომსახურების. სწორედ ეს მიდგომა განასხვავებს მას ბაზარზე არსებული სხვა კვების ობიექტებისგან და ქუთაისში ერთ-ერთ სასურველ ადგილად აქცევს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ამზადებენ, ვინ ამზადებს და რითი არის მთელი პროდუქცია მომზადებული. მე ამ ოქროს ხელების ძალიან დიდი კმაყოფილი ვარ, დიდი მომხმარებელი ვარ, ძალიან ხშირად ვստუმრობ და მე ვანდობ ჩემი შვილების ჯანმრთელობას ოქროს ხელებს. თუ ეძებთ ადგილს, სადაც გემო, ხარისხი და კომფორტი ერთიანდება, მაშინ კვების ობიექტი ოქროს ხელი 2025 ამისთვის საუკეთესო სივრცეა. ქუთაისი, ბუხაიძის ქუჩა 20, ოქროს ხელი 2025, ადგილი, სადაც ყოველი სტუმრობა განსაკუთრებულია.